მოგესალმებით. ყველა ქალისთვის თავის მოვლა და სილამაზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მოვლილი გარეგნობის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი კი ჯანსაღი, მბზინვარე და ლამაზად დავარცხნილი თმა არის. თუ კი ჯერ კიდევ არ მოგიფიქრებიათ, რა ჩუქოთ თქვენს საყვარელ ქალბატონს, იქნება ეს დედა, მეუღლე და თუ შეყვარებული, ამაში მე დაგეხმარებით. დღევანდელ ვიდეოში გირჩევთ თმის მოვლის საშუალებებს, რომლითაც ნებისმიერ ქალს გაუხარებთ გულს. თმის მოვლა საკმაოდ შრომატევადი პროცესია და თუ სწორ პროდუქტს და ტექნიკას არ ფლობთ, უფრო დამღლელი და არაკომფორტულიც კი შეიძლება აღმოჩნდეს. მეთუმეტეს თუ სასურველ შედეგს ვერ ვახცევთ. დღეს მე მიმოვიხილავ ფილიპსის სხვადასხვა თმის მოვლის პროდუქტებს, რომლებიც გალამაზების პროცესს თქვენი რჩეული ქალბატონებისთვის კიდევ უფრო სასიამოვნოს გახდის და შეუნარჩუნებს თმას ჯანსაღიერს. მოცემული პროდუქტები იდეალურია თმისთვის სასურველი ფორმების მიცემის, სწრაფი სტაილინგისთვის და მოვლისთვის. დღევანდელ ვიდეოში რამდენიმე პროდუქტს საკუთარ თმაზეც გამოვცდი, რათა ერთად დავრწმუნდეთ მათ სანდოობასა და ხარისხში. მოდით დღევანდელი მიმოხილვა ფილიპსის სასაშუქრე ნაკრებით დავიწყოთ. მოცემულ ნაკრებში თმის საშრობი ფენი და თმის უთო შედის. ნაკრები საკმაოდ კომპაქტურია, არ იკავებს დიდ ადგილს და აქედან გამომდინარე იდეალური და კომფორტულია მათთვის, ვისაც ხშირად უწევს მოგზაურობა, ჩანთის ხშირად ჩალაგება და ამოლაგება. ფენის კომპაქტური ზომა შეცდომაში ნუშე გიყვანთ, ეს პატარა მოწყობილობა საკმაოდ ძლიერი 1600 ვატიანი სიმძლავრის ტურბოთი მუშაობს და იდეალურად და სწრაფად უმკლავდება ნებისმიერი სისქის თმას. ახალი თერმოდაცვის ტექნოლოგიის დახმარებით ხდება ცივი და ცხელი ჰაერის შერევა, რაც იწევს თმას გადახურებისგან, უნარჩუნებს სირბილეს და არ იწვევს გამშრობას ყოველდღიური გამოყენების შემთხვევაშიც კი. თმისა და სასურველი მარცხნელობის ტიპის მიხედვით ფენის სამ სხვადასხვა რეჟიმზე დაყენება შეგვიძლია. გარდა ამისა, მოცემულ ნაკრებში ფენს ორი თავი მოყვება. პირველი თავი არის კონცენტრატორი, სწრაფი გაშრობისა და აკურატული სტაილინგისთვის და დიფუზორი, ხვეული ტიპის თმისთვის და მოცულობის მინიჭებისთვის. ორივე თავი მარტივად უკეთდება და ძრება. მეორე მოწყობილობა ფილიპსის ნაკრებში არის თმის უთო, თმის გასასწორებელი, ისევე როგორც ფენი, ნაზი ვარდისფერი შეფერილობისა და კომპაქტური ზომისაა. უთოს ფირფიტები კერამიკისაა, ზემოდან კერატინის შრით, რაც იცავს თმას დაწისგან, უნარჩუნებს მბზინვარებას და ჯანსაღიერს. ტემპერატურა თანაბრადაა გადანაწილებული მთლიან ზედაპირზე, კორპუსი არ ცხელდება, რაც გვაძლევს მისი უსაფრთხოდ გამოყენების საშუალებას. უთო ჩართვიდან ერთ წუთში ცხელდება მაღალ ტემპერატურაზე. მისი დახმარებით შეგვიძლიათ მის გასწორება და სხვადასხვა სტილის მიცემა სწრაფად, ეფექტურად და, რაც მთავარია, კომფორტულად. მე თმა გავისწორე ფილიპსის ამ კონკრეტული თმის უთოს საშუალებით, შედეგს კი კადრში თქვენ უკვე თავად ხედავთ. ახლა კი გაგაცნობთ უფრო უკეთეს 5000 სერიის მოდელს, თუ კი ქალბატონი, რომლისთვისაც საჩუქარ ცეძებთან თავად უპირატესობას, სწორ ვარცხნილობას ანიჭებთ, მაშინ ფილიპსის თმის უთო საუკეთესო არჩევანი იქნება. ამ მოდელის უთოს ზედაპირი მეტალოკერამიკულია, ზემოდან კერატინის შრით, კერატინი ის ნივთიერებაა, რომელიც აუცილებელია ჯანსაღი და ლამაზი თმისთვის. მოცემული მოდელი ნეგატიურად დამუხტული იონების კონდიცირების საშუალებით თმას გადახურებისგან და დამუხტვისგან იცავს. სპეციალური სენსორი, რომელიც რეაგირებს აპარატის გადახურებაზე, აკონტროლებს ტემპერატურის ცვალებადობას და აყენებს ისეთ ტემპერატურას, რომელიც უსაფრთხოა და არ წვავს თმას. კორპუსს უთოს კონტროლის პანელი აქვს სამი ღილაკით, რომელთა მეშვეობითაც შეგიძლიათ დავარეგულიროთ ტემპერატურა. პანელის ზემოთ გვაქვს პატარა დისპლეი, სადაც მოწყობილობის ტემპერატურა ჩანს უთო ძალიან სწრაფად, სულ რაღაც 30 წამში ხურდება. მისი ტემპერატურა 130-დან 230 გრადუსამდეა, რომელიც შეგვიძლია სურვილის მიხედვით შევცვალოთ. დისპლეი ტემპერატურის ცვალებადობასთან ერთად გვიჩვენებს, რომელი ტემპერატურა რომელი ტიპის თმისთვისაა იდეალური. მაგალითად, მაღალი ტემპერატურა უფრო სქელი თმისთვისაა, უფრო დაბალი კი ბუნებრივია თხელისთვის. მათთვის, ვინც მუდმივად ჩქარობს და გადარბენის რეჟიმშია, სასიამოვნო ამბავი მოქვს, იმიტომ რომ მოწყობილობას ავტომატური გამორთვის ფუნქცია აქვს. იმ შემთხვევაში, თუ ვერ იხსენებთ უთო გამორთეთ თუ არა, არ ინერვიულოთ, თუ კი უთოს 30 წუთის განმავლობაში არ შეხებით, იგი თავისით გამოირთვება. მესამე მოდელი, რომელიც საუკეთესო საჩუქარი იქნება თქვენი საყვარელი ქალბატონისთვის, არის ფილიპსის თმის სახვევი.
იგი იდეალურია ნებისმიერი ტიპის თმის დასახელად. Პირველი რაც უნდა აღვნიშნოთ, სახელის კორპუსის მოსახერხებელი ფორმა და სიმსუბუქეა. Იგი მარტივია ხელში ჭერისას და კომფორტულია ხანგრძლივი გამოყენების დროს. Კორპუსის შესამჩნევია პატარა წარწერა Ionic, ეს ნიშნავს იმას, რომ მოცემულ მოდელს შეუძლია იონიზაცია. Მოწყობილობა ნეგატიურად დამუხტული იონების საშუალებით უზრუნველყოფს ხვეულების სირბილეს, ბზინვარებას და გვიცავს თმის დამუხტვის, გამოშრობისა და მიღებული ფორმის დაკარგვისგან. Სახოვის კორპუსი ტიტანისა, რაც პროფესიონალ თმის სახოვებში გვხვდება. Ტიტანის კორპუსი უზრუნველყოფს კარგ თფო გამტარობას, რაც გვიმარტივებს სასურველი შედეგის მიღებას. Სახოვის კორპუსის სიგრძე 16 სანტიმეტრია, რაც იდეალურია როგორც მოკლე, ისე გრძელი თმის დასახოვად. Თმის სახოვი ჩართვიდან ძალიან სწრაფად, სულ რაღაც 45 წამში 170 გრადუსამდე ცხელდება. Მაქსიმალური ტემპერატურა კი 210 გრადუსი არის, გამოც ის უმკლავდება ნებისმიერი ტიპის თმას. Სახოვის ტემპერატურა ხილაკების მიხედვით შეგვიძლია დავარეგულიროთ და პატარა კორპუსზე მოთავსებული დისპლეით გავაკონტროლოთ. თუკი ტემპერატურის მარეგულირებელ ხილაკზე თმის დახვევისას ხელი შემთხვევით მოგიხვდათ, შეგიძლიათ აღარ ინერვიულოთ. ხილაკის დაბლოკვის ფუნქცია ტემპერატურას თქვენთვის სასურველ მუდმივ გრადუსზე ტოვებს და მარეგულირებელ ხილაკზე აღარ რეაგირებს, მანამ სანამ ბლოკს არ მოხსნით. Გარდა ამ ფუნქციებისა, ფილიპსის თმის სახვევს განსაკუთრებული ინდიკატორიც აქვს, რომელიც თმას გადახურების განიცავს. Როდესაც თმას სახვევზე დაახვევთ, საჭირო დროის გასვლის შემდეგ მოწყობილობა სიგნალით განიშნავთ, როდის მოუშვათ უკვე დახვეული თმა სახვევიდან. Როგორც ხედავთ, მე გამოვიყენე ჩვენი მესამე პროდუქტი, ფილიპსის თმის სახვევი და შედეგს უკვე კადრშიც ხედავთ. Ბოლო პროდუქტი კი, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, არის ფილიპსის 5000 სერიის ფენი. Ის ინოვაციური ტექნოლოგიებითა და მოსახერხებელი ფუნქციებით არცერთ ქალბატონს არ დატოვებს გულგრილს. Მოცემული მოდელი ჰაერის ნაკადს 2300 ვატის სიმძლავრით უშვებს, რაც უზრუნველყოფს ნებისმიერი სისქის თმის სწრაფ და ეფექტურ გაშრობას. ინოვაციური თერმოდაცვის ტექნოლოგიის დახმარებით სპეციალური სენსორი ადვილად აფიქსირებს გადახურებას და აყენებს მოწყობილობას ოპტიმალურ უსაფრთხო ტემპერატურაზე, რათა თმამ არ დაკარგოს ელასტიურობა და სილამაზე. Გარდა ჩამოთვლილი სუპერ უპირატესობისა, მოცემული მოდელი თანამედროვე სისტემის მეშვეობით თმას დამუხტვისგან იცავს და ანიჭებს აბრეშუმის ეფექტს. ფილიპსის ამ მოდელს კორპუსზე რამდენიმე ხილაკი აქვს ჰაერის ტემპერატურისა და სიძლიერის რეგულირებისთვის. Გარდა ამისა, შეფუთვაში მოჰყვება დიფუზორი და სპეციალური თავის თაილინგისთვის. Თუ კი საყვარელი ქალბატონისთვის საჩუქარს ეძებთ, ან სულ საკუთარი თავისთვის გსურთ შეძენა, ფილიპსის თმის მოვლის საშუალებები იდეალური არჩევანია. ის თმას ჯანსაღიერს, ბზინვარებას და სასურველ ფორმებს ანიჭებს. ამ პროდუქტების ფასების სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ გმულს. Მე კი დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.